گوشی سخلو دادا آری کارو گرم تیس دردی ما تو دادا مخویل لگولی سبول استابرونه غیبی قلاو دغیس ایسیو میزدیو دادا ومی سوشنو بیت سوچخی میتیو دادا مخویل لگولی سگول استابرونه
Kako smo bili, ja? Dres festivalis. Mejek se dreari. Festivalis tahurua. Gala koncertit bunevrija. Unda mainc mugaxsenot rom festivali gaixsna martulshi, gagzelda Khonis munitsipalitetshi, aseve Abashashi potshi. Kushin chven gaxtit Qvarelshi. Qvela munitsipalitetshi shesanishnavi shekhvedrebi mogiqves da mouqves chvens utskhvel stumrebs. Da dges chvens edakhalakshi bunevrija. Ძალიან უდოდა დედაქალაქის ნახვაც და ამავე დროს აუცილებელიც იყო მე ასე მგონია რომ ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალი ლეგენდების ქვეყანა დახურულიყო ჩვენს დედაქალაქში ჩვენს თბილისში მე მადლობა მინდა უთხრა ქალაქ თბილისის მერიას და საქართველოს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტს იმ დიდი მხარდაჭერისათვის რაც მათ გამოიჩინეს ამ ფესტივალის მიმართ დიდი მადლობა ყველა მაყურებელს დაწყებული მარტვილიდან დამთავრებული დღემდე ვინც დაესრო ვინც ესრებოდა და ვინც მხარი დაგვიჭერა და ვინც მხარი დაუჭერა ამ ფესტივალს დარწმუნებული ვარ ფესტივალი უფრო გაშლის ფრთებს და ის უფრო გაახარებს ქართულ მაყურებელს დიდი მადლობა დღეს მასპინძლობთ ძალიან ლამაზ და მრავალფეროვან ფესტივალს, რომელიც ტარდება ბატონი ბადრი გვილავას ორგანიზებით, ქალაქ თბილისის მერიის მხარდაჭერით. ფესტივალს ეწოდება ლეგენდების ქვეყანა. ფესტივალი რამდენიმე წელია უკვე რაც ტარდება, მაგრამ ფესტივალი ტარდებოდა რეგიონებში. ამჯერად პირველად მასპინძლობს დედაქალაქი ამ ფესტივალს. ძალიან ლამაზია მართლაც და მნიშვნელოვანი ამ ფესტივალის ჩატარება. მნიშვნელოვანია კულტურული თვალსაზრისით, მნიშვნელოვანია ტურიზმის თვალსაზრისით. მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს დედაქალაქს სტუმრობენ სხვადასხვა ქვეყნებიდან ანსამბლები და ძალიან ლამაზი ტრადიციაა ეს. და ვიმედოვნებ, რომ შემდეგ წლებშიც ესე გაგრძელდება და იქნება მრავალფეროვანი, უფრო მეტად ლამაზი და ესეთი ტრადიციული ნომრებით წარმოდგენილი. მადლობა მინდა ვუთხრა ყველა ქვეყანას, არის უკრაინა, ბელორუსია, ბულგარეთი, ტაილანდი და მართლაც კარგი ნომრებისთვის, ლამაზი გამოსვლებისთვის და ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც მოგვეცემა საშუალება ვუმასპინძლოთ და ქალაქ თბილისის მერია ყოველთვის ძალიან სიხარულით დაუჭერთ მსგავსი ფესტივალების ჩატარებას და ორგანიზებას მხარს. მადლობა. Yeah.
ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს თბილისში ადგილი დაიმკვიდრა ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალმა ლეგენდების ქვეყანა. როგორც საკითხო, 4 წელია ფესტივალი დაფუძნდა, 2016 წელი იყო ეს, დასავლეთ საქართველოდან წამოვიდა გაშალამერე ფთები და ფესტივალის სახელწოდება იყო ლეგენდა მარტვილზე, რადგან ფესტივალის ცენტრად დღესდღეობით ჯერჯერობით კიდე მარტვილი რჩება. მაგრამ ისე წამოვიდა, რომ რადგან ფესტივალი სხვადასხვა რაიონებში, კუთხეებში, რეგიონებში უფრო სწორედ გავცილდა, ვიფიქრეთ ორგანიზატორებმა ფესტივალზე შეგვიცვალა სახელწოდება და ის კულტურულად გადაკეთდა სახელწოდებად ლეგენდების ქვეყანა, რადგან მართლაც ლეგენდების ქვეყანა საქართველო. ყველა კუთხეს ჩემ საქართველოსა შეუევლე, იმიტომ რომ ყველგან ისეთი დახვედრა იყო, ისეთი საოცარი კულტურული, რომ ეს ჩემი მეგობრები, ასათი კაცი, რომელიც ჩამოსულია, უბრალოდ, თუმცა არც ერთ წელს არ იყო ნაკლები დახვედრები, შეხვედრები, მაგრამ წელს განსაკუთრებული იყო რატომღაც. და უფრო ამას დაემატა იმიტომ ის დიდი აღფრთოვანება ამ მეგობრების, რომ წელს ფესტივალის დახურვა დედაქალაქში მოხდა, ქალაქ თბილისში. უნდა ვთქვა, რომ ეს გადაწყდა არ ველოდი სიმართლე გითხრათ, მაგრამ ქალაქის მერიამ, აქ ქალბატონი ანა კომბაძის ის, მთლიანად ქალაქის მერიამ იმდენი რაღაცა გააკეთა, მით უმეტეს იმიტომ ლაპარაკობ ამას, რომ ნაგვიანევად შევიტანე პროექტი, როცა უკვე ყველაფერი გადაწყვეტილია და ყველაფერი დაგეგმილია. მიუხედავად ამისა, ქალაქის მერიამ ეს ფესტივალი დააფინანსა ნაწილობრივ, მაგრამ არ გაჭირვებია სხვა დანარჩენი რაღაცების გამონახვა. დიდი მადლობა ბატონ კახიკალაძეს, დიდი მადლობა მთლიან შემადგენლობას, ჩვენი ქალაქის მერიის. ახლა ამით ჩვენ ვერ მოვჩებით, ხედავ სიტუაციას, ვერ გადავწყვიტავთ. აქ გამოჩნდა უკვე ბატონი ზვიადოლიძე, რომელმაც დამაკვალიანა, რომ ეს ყველაფერი დღეს მოგვარებული იყო. დამაკვალიანა იმით, რომ სადაც საჭირო იყო, ორივე ერთად მივედით რექტორთანაც უნივერსიტეტის კინოსა და თეატრის, რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ, მოეწონათ პროექტი, ხარი და გვიჭირეს. ისე ადვილად არ კეთდება არაფერი, მაგრამ ეს ძალიან ისე მოგვარდა, რადგან ბატონი ზვიადოლიძე იყო საქმის სათავეში. გოგი დოლიძეზე რა უნდა ვთქვა, აბა. დაწყებული 2016 წლიდან, როგორც საფუძველი ჩაეყარა ფესტივალს, იქიდან ბატონი გოგი ფესტივალს ხარში უდგას, მარტვილშიაც ჩავიდა, ბევრ სხვა რაიონშიაც. ეგ საოცრება კაცია, დედაქალაქის კოლორიტია და საერთოფლიან საქართველოსი ვიცით. ბატონი უჩა დვალიშვილი მზადდება აქ, რომელმაც ასევე მხარი დაგვიჭირა ამ კუთხით, რომ დღეს მარტო უცხოური ანსამბლები არ ყოფილიყო და გაგვამაგრა თავისი ანსამბლით როკვათი. დიდი მადლობა, მეგობრებო, ყველას, ვინც ხარი დაუჭირეთ ამ ფესტივალს. დიდი მადლობა ყველა მოსბრძანებულ ადამიანს, ყველა თბილისელს, ვინც დღეს ჩვენთან არის. ცოტა რაოდენობით, მაგრამ ეხო ვიცი, რომ გულითაა ეს ყველაფერი. მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ბადრი, თქვენ რომ ორგანიზება გაუწიეთ ესეთ ფესტივალს. ფესტივალი, როგორც თქვენ ბრძანეთ, 4 წელია ტარდება და ძალიან მიხარია, რომ წელს მოხერხდა და თქვენი დიდი ძალისხმევით, რომ ფესტივალის დასკვნითი საღამო გამართა თბილისში. ფესტივალი შედგა, გამართა ძალიან ლამაზად და მრავალფეროვნად და მე იმედი მაქვს და ვიმედოვნებ, რომ ფესტივალს მიეცემა ყოველწლიური ხასიათი და იქცევა ტრადიციად. От имени Витебской области Республики Беларусь честь имею поблагодарить за уникальную возможность так широко познакомиться с настоящим грузинским наследием. Мы вот слушали и не переставали восхищаться уникальным грузинским хоровым пением. И ваш
ваш грузинский танец, узнаваемый во всем мире, он уникален. Большое спасибо вам за прием и примите вот эту корзину от нас на память. Это мы, Бадри, у вас. С днем рождения тебя! С днем рождения тебя! С днем рождения, с днем рождения, с днем рождения тебя! Бадри, Бадри, и вот этот подарок от всего творческого коллектива. Примите, пожалуйста. Еще 2 часа остался. Хорошо. Поздравляем. У вас замечательная страна, красивая, гостеприимная. Мы себя чувствовали как дома. Я от всей души желаю процветания вашей стране, процветания фестивалю и низкий поклон всем, всем, кто организовал этот фестиваль. Большое спасибо и привет из Украины. Спасибо вам, спасибо вам. Это мне, что ли? Спасибо. Спасибо, спасибо, спасибо. Цюрбасо мегобребо, мы чуэни университеты сахалит мадлобас могахсенебт. Thank you so very much to everybody of you for joining this festival, for coming to Georgia, for coming to Tbilisi, and to be here in the State University of Theater and Film. And you are welcome anytime, you are welcome anytime. Thank you to the performers from Thailand. Thank you from our Slovakian friends. God bless your families, you and your countries. Большое спасибо Украине и Белоруссии. Вы знаете одно, что мы друзья, мы не враги и никогда не будем врагами. И особенная благодарность моим болгарам, потому что я очень люблю Болгарию. Мои болгары, потому что я очень много раз бывал там, и у меня там куча друзей. Так что много поздравлений на всички болгарцы, болгария. Айде на здравие за вас. А с днем вам тут ракия, а то... Благодаря. Диди мадлоба бойлас, саня беднери вар. Ромам чуэн шуэниер университетши. Чатардесети шезанишнави сагамо. So, we'll meet again. I hope. Bye bye. See you some other time. Сюрпризы минда шемоктавазот. Ме арвици пиролад гамовида дгэс сценазе ам рангши. Халбатони Нино ту ара маграм. Дгэс исме залия момецона. Шелеба дебюти арвици да минда Таиландба. Сурули гамоткода да джилдровос патарам циледи сачукарит. Албатон Нино. Диди мал. YouTube-ის და My Videos არხზე ჩემს საავტორო გადაცემას ორმაგი სახე თემები, რომელზეც ხმამაღლა მხოლოდ აქ საუბრობ
ყველასგან განსხვავებულად და ყველასთვის გასაგებად. Show business, კულტურა, სოციალური სფერო, საქართველოს პატრო და მომავალი, პატრო და მომავალი. გამოიწერეთ ტელეკომპანია ვარსკვლავები YouTube-ზე და My Video G-ზე.